საქართველოს სექსუალური ტრაფიკინგის და იძულებითი სამუშაოს განმახორციელებელი ქვეყანა. ქვეყანა ტრაფიკინგის წყაროც და ტრანზიტიც. სწორედ ამგვარ კატეგორიათა სახელმწიფოებში მოხვდა საქართველოს ერთობლივი შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში. დოკუმენტი, რომელიც 186 ქვეყნის მდგომარეობას ასახავს, წერს, რომ ქართველი ქალები ტრაფიკინგის ცხვეპლი არა მარტო საკუთარ ქვეყანაში, არამედ თურქეთსა და არაბთა გაერთიანებულ ემირატებში ცხდებიან. ანგარიში საუბარია იმ უზბეკ ქალებზეც, რომელზეც რეპორტაჟი მეცხრე არხმა ორი დღის წინ მოამზადა. მარტო გონიოში 30-მდე არალეგალური საროსკიპუა, სადაც თურქებს შუა აზიიდან ჩამოყვანილი 500-მდე მეძავი ჰყავს დასაქმებული. ვაშინგტონში გამოქვეყნებულ ანგარიშამდე ტრაფიკინგისა და პროსტიტუციის ფაქტებზე საუბარი ჯონდი ბაღათურიამ დაიწყო. ისიც არის ანგარიში მოყვანილი შუა აზიიდან ხდება ახალგაზრდა გოგონების, მათ შორის არასრულწლოვანთა იმპორტი და მე იძულებით ჩართვა მათი პროსტიტუციის ბიზნესში, ანუ საერთაშორისო ტრაფიკინგში, ხელისუფლების წარმომადგენლები ფულშოულობენ ამ ბიზნესში და თვითონ არიან ჩართული და სლენგი რო ვიხმაროთ, კრიშავენ ამ ბიზნესს. პარლამენტარის მტკიცება საროსკიპოების გახსნის შესახებ კოლეგები უმრავლესობიდან მაშინაც არასერიოზულად აფასებდნენ. დღესაც იგივე განმეორდა. მეტიც, დეპუტატი მინაშვილი ირწმუნება, რომ საქართველო ტრაფიკინგთან მებრძოლ ყველაზე წარმატებულ ქვეყნებს შორისაა. საწინააღმდეგო წერია შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში. საქართველო ტრაფიკინგისთვის არა მარტო სატრანზიტო, არამედ წყარო განმახორციელებელი ქვეყანაა. ვაშინგტონში არც ის გამორჩენიათ, რომ 2012 წელს საგრძნობლად იმატა უზბეკეთიდან მეძავების ჩამოყვანის ფაქტებმა. სულ უზბეკები იყვნენ. ჩვენ არაფერ კონტაქტში არ ვიყავით. ათეულობით საროსკიპო აჭარის ზღვისპირა გონიოში ადგილობრივებს აშფოთებს. პოლიცია და თვითმართველობა კი მათ არსებობას დღემდე არ იმჩნევს. ლუკმაპური რომ არ მქონდეს, მე მაგ ხალხს არ შეუშვებს სახლში 100 წელი. ამიერკავკასიაში საქართველოზე უარესი მდგომარეობა აზერბაიჯანშია. ამკიცებენ მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციაში, თუმცა ეს იმას ნამდვილად არნიშნავს, რომ საქართველო ტრაფიკინგ და ბრძოლის თვალსაზრისით მოწინავე ქვეყნების, გერმანიის, დანიისა და ესტონეთის გვერდი დგას, როგორც ეს დეპუტატმა მინაშვილმა თქვა. კატასტროფულად დიდი ციფრებზე არ გვაქვს საუბარი. პირიქით, დაკლებულობს, ანუ ეს კარგია, მაგრამ კი არნიშნავს, რომ ეს პრობლემა აღარ არსებობს, რა თქმა უნდა, ეს ფაქტი, ეს რჩება თქმიმეული თემატიკა და ყოველდღიური მუდმივი ყურადღება არის საჭირო, რათა თქვათ უკონტროლო ზომები არ მიიღოს. თანამედროვე მონობა თანამედროვე მსოფლიოსთვის ტერორიზმსა და ნარკოდანაშაულთან ერთად ერთ-ერთი უმწვავესი პრობლემაა. თუმცა არ არსებობს ზუსტი სტატისტიკა ტრაფიკინგის მსხვერპლი 27 მილიონი ადამიანიდან რამდენი უკავშირდება საქართველოს.